აბა აბა აბა, იმედია ყველასთან კარგად მიდის საქმეები და ჩვენ ისევ ჩვენი მიზანი გვაქვს, უნდა გავიტანოთ ბევრი გოლი. 15-ზე მეტი გოლი გვაქვს გასატანი ისტორიული რეკორდის მოსახსნელად, რომელიც ბოლოს სუდანთან მოხსენით. ამისთვის კი ერთი მიზანი გვაქვს, უნდა მოვუგოთ ალასკას. აბა ვნახოთ. მოკლედ ეს არის ბოლო მატჩი ამხანაგური, თებერვალში კი მსოფლიო ჩემპიონატი იწყება. აგერ ანგარიშიც გავხსენით ცივსისხლიანად და მე მინდა გითხრათ, რომ თუ გაინტერესებთ ეხლა როდის გავიდა მსოფლიოს საქართველო როდისო, ჩემი წინა ვიდეოები უყუროთ ინგლისთან და სხვა ეგეთებთან და მაგებში ნახავთ რომ მსოფლიოზე გავედით. ალასკა რა ძლიერი ქვეყანაა და უნდა გავუტანოთ ბევრი გოლი, მაგრამ გვიტევენ დვალი. აბა აბა ვნახოთ, კვარაცხელია, კარგია. პასი გააკეთა, დაარტყა, საიდან შეაძურინა ბურთი? გველსახვრელი დამოიყვანს ენას ტკბილად მოუბარიო. მაგაში მაქედან ოღონდ ჩვენთვის საჭიროა გველსახვრელი ამოიყვან. აქ ოღონდ გველი კი არ ამოიყვანა ხრელით პირიქით, გველი შეაძურინა ხრელში. კვარაცხელია, კარგია. მიქაუტაძე და ეს საქართველოს ნაკრების ახალი ფორმებია. მიქაუტაძე და ტრიველა ბურთი. გეგონებათ პროპელერი იყოსო. ძალიან კარგად მივდივართ. დღეს ორ ნიშნა გოლი უნდა გავიტანოთ. კიდე შვილი წინაზე ძალიან წაგვითამამდნენ და ვერ გავიტანეთ ორ ნიშნა გოლი, ცოტა გავიტანეთ. რამდენიც უფრო მეტიც შეგვეძლო რომ წინა თამაშში გაგვეტანა. და ასევე კომენტარებში დაწერეთ თქვენი ვარაუდი მსოფლიო ჩემპიონატი 2026 წელს ოღონდ რეალურად ვინ მოიგებს. და თუ გნებავთ დამიწერეთ კომენტარებში გავახმოვანო თუ არა მსოფლიო ჩემპიონატის თამაშებიც. და კარის ბადე გახია მიქაუტაძე დუბლი თუ ჰეთ-ტრიკი რომელიღაცა. კარგია, კარგია. ოჩახ, ძალიან კარგად მივდივართ. ასეთი დასაწყისი ძალიან მომწონს. აბა მიქაუტაძე, კვარაცხელია, აბა დღეს კარში რამდენი დავარტყით, არც ერთი არა გვიცილები, აი პირველი აცილება, მაგრამ დამატება და კიდე შვილი. ისა ავსტრიული გოლი ჩამოგვიტანა შტურმიდან. აქ გადავრჩით, რომ არა აცილა. აი კიდევ ერთი შეტევა და არა, არა, არა გვიცილებია მიქაუტაძე. მსოფლიო ჩემპიონატისთვის ძალიან მაგარ ფორმაში ვართ. უმაგრესში. მეტი რო არ შეიძლება, ან შეიძლება. და უკვე 6-0. კიდე ერთი-ორი გოლიც რო გავიტანოთ ამ ტაიმში, გამოგვადგება. კვარაცხელია და პირველად ავაცილეთ. და აი თებერვლის დასაწყისში უკვე იხილავთ მსოფლიოსაც. მანამდე თუ ძალიან მოგინდებათ ძველი ვიდეოები უყურეთ, აი სულ ძველი, რომლებიც არ გაქვთ ნაყურები ჩემი. და კიდევ ერთ შეტევას ვახორციელებთ. მიქაუტაძე, მაგრამ მე კარეს ჩაუვარდა ხელში. ჩაუვარდა რა მიეცა. და ცოტა დაიწყეს ბურთის კონტროლი ალასკელებმა. ალასკა ამერიკის შტატია და მაგას ვეჯიბრებით. და და გადავრჩით აქ ძალიან კარგად. და დამთავრდა პირველი ტაიმი, მეორეც დაიწყო. და ასევე გვაინტერესებს ძალიან თუ გავიტანთ 15-ზე მეტ გოლს. თუ არა მაშინ სუდანი ყოფილა ყველაზე სუსტი რეებსაც შევეჯიბრეთ კვარაცხელია. დარტყმა. შტანგას მოხვდა. კვარაცხელია, მიქაუტაძე. შეუყოლა და კვარაცხელიას გოლი. ძალიან კაი გოლი. აბა 7-0, კარგია. იქ გაგრილების პაუზა იყო, ცხელა ძალიან ამერიკაში. ცხელა რა. ზამთარობა არ ეტყობა. პასი, დარტყმა. არა! ბეწვზე გადარჩნენ. კარგი. კვარა ჩაკვეტაძე, მიქაუტაძე. აბა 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 და მერვე 8 გოლი, მერვე გოლი. 6-7 გოლი უკვე გავიტანეთ. ახლა მერვეც მივაყოლეთ. კვარაცხელია მისდევს თუ წაართმევს. მიქაუტაძე, კოჩორაშვილი. კოჩორაშვილს საერთოდ ქონია ამ თამაშში ბურთი? თუ გოლიც გაიტანა? იმდენი გოლი გავიდა, აღარ მახსოვს ვინ რომელი გაიტანა. იქ მსოფლიოზე ჩვენს ჯგუფში არის ისიც, რა ქვია. შოტლანდია კი არა. საფრანგეთი ხო? და იმედია საფრანგეთს მოვუგებთ. მიქაუტაძე შეუყოლა კვარაცხელიას დარტყმა და ის შანსები რო არა გვეცლებინა უკვე მოხსნილი გვექნებოდა რეკორდი. დარტყმა და ძალიან კარგია. 10-0. რა კარგია. ახლა ისინი გვიტევენ. კვარაცხელია, რა სივრცე! ეს გოლი უნდა იყოს უეჭველი. შეუყოლა, დაარტყა და გოლი არის კიდეც. მაგრა ვთამაშობთ. საქართველოს უკვე ახალი ფორმები აქვს და ის ძველი ისა თეთრი და წითელი რო იყო, ეგ ფორმები აღარ ექნება. მოდიან შეტევაზე. უნდა გავაჩეროთ. გავაჩერეთ მიქაუტაძე. შეტევაზე. მიქაუტაძე ისევე შეუყოლა დარტყმა და დაბლოკეს. მეთორმეტე გოლი დაგვიბლოკეს, მაგრამ მაინც 9 წუთი დამატეს და შეგვიძლია ისევ რეკორდიც მოხსნა, თუ გავითვალისწინებთ რა ქვეყანასაც ვეჯიბრებით. ალასკას. ქვეყანაც არა. თვითონ ამ თამაშმა შექმნა ალასკა არის რა. ამერიკის შეერთებული შტატების ისა შტატი ალასკა და მაგას ვეჯიბრებით, თორე რეალობაში არ არსებობს ეს. რეალობაში ჩვეულებრივი ამერიკის შეერთებული შტატების ის ნაწილი და მიქაუტაძე ისევ. თან შექმნილი ფეხბურთელებიც არიან. და ალბათ ალასკაში რო ჩავა მეკარე, ალასკის მეკარე ახლა ალასკაში რო ჩავა, ისე იმდენი გოლი გავუტანეთ, ჯობია დაიმალოს. იმიტომ რომ ალასკელები მოკლავენ. და ჩვენ იმდენი გოლი გავიტანეთ..